თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე და საერთაშორისო მიდგომები. ამ წიგნის ავტორი ირინა ბათიაშვილია, პრეზენტაცია კი დღეს გაიმართა. ავტორის თქმით, მიზანი სამეცნიერო სფეროში თანაბარ უფლებიანი გარემოს შექმნაა. გამოიყენება და ერთ-ერთი მთავარი წიგნი ეხება სამეცნიერო კვლევით სექტორში ქალთა წარმომადგენლობას, როგორც სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე არსებული ინფორმაციით, ასევე საერთაშორისო მიდგომებს ეხება კონკრეტულად ამ თემასთან დაკავშირებით. ქალთა უფლებების წახალისება ემსახურება ერთ მთავარ მიზანს. ეს არის თანასწორობის უფლების პრაქტიკულ რეალიზაციას და ასევე თანაბარი უფლებებით სავსე გარემოს შექმნას. თემა, რომელიც დღეს იქნა განხილული, არა მარტო ეროვნულ ელემენტებს შეიცავს, არამედ მნიშვნელოვანია საერთაშორისო შედარებითი ანალიზი მოხდეს, რათა ყველამ დავინახოთ თუ რა გზა არის განვლილი სხვების მიერ უკვე ამ საკითხთან მიმართებაში, ან სულაც შეიძლება რაღაც წინააღმდეგობები არსებობს. ამ წიგნში დასმული პრობლემები ძალიან დაეხმარება ადამიანებს სამართლის სფეროთი და ადამიანის უფლებებით, მათ შორის ქალთა უფლებებით დაინტერესებულ საზოგადოებას, რათა სწორად, დაახლებურად, ღირსეულად იქნეს ეს საკითხი გააზრებული. რაგბის 20 წლამდელ.